ძალიან მწყურია. მოვიდა ისი თუ არა? არა, ბრაიან, შეგიძლია კაკაო გაგვიკეთო. და მაგიდები გაწმენდა, ძალიან ჭუჭყიანია. მეგობრებო, მე არც აისი ვარ და არც ბარისტა, ამიტომ არაფერს არ გავაკეთებთ. აი ის. ვახ, მართლა არა. ვა, მართლა დიდი ხნის წინ გავიკეთე. უკვე 15 წუთია ველოდებით. ბავშვებო, მე მგონი დღეს მშივრები ვიქნებით და თან ლანჩი სახლში დამავიწყდა. რა ქვია? მე მინდა ვიქტორი. გამარჯობა, კაფე არ მუშაობს ახლა, ამიტომ შეგიძლიათ გახვიდეთ. ვერ გაიგეთ, დატოვეთ კაფე. რა? რას ნიშნავს არ ეს მუშაობს? ხუმრობაა? ჯანდაბა, დღეს პატრიკს ფული აქვს და კაფე დახურულია. ვერ გაიგეთ. აველკამე კომალნი. დატოვეთ კაფე. მოკლედ, პრობლემა გვაქვს. აისი ერთი კვირა წასული იქნება და ამიტომ კაფე არ იმუშავებს. მაგრამ თუ ვიპოვით ვინმე შემცვლელს, ბარისტას, მაშინ იმუშავებს. აა, კარგი, კარგი. და ჩვენ მშივრები უნდა ვიყოთ? რა პრობლემაა, ნებისმიერ თქვენგანს შეუძლია.